გერმანულენოვანი ქართველი მწერალი ნინო ხარატიშვილი კიდევ ერთი წარმატების წინაშე დადგა მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ და გავლენიან კინოფესტივალზე გულისხმობ ბერლინალეზ ხარატიშვილის ახალი რომანი აი ამ ფესტივალმა კინოხელოვანებს ურჩია უბრალოდ მათი აი ამ რომანის ეკრანიზება საუბარია რომანზე რომელსაც ჰქვია უკმარი სინათლე ეს არის ნინო ხარატიშვილის ახალი რომანი და ჩვენ ახლა გვაქვს შანსი რომ მოვისმინოთ ქართველი დრამატურგისა და მწერლის პირველი ემოციები. მოგესალმებით ნინო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გილოცავ ჩვენი მაყურებლის სახელითაც. ბერლინალეზე აი ეს წარმატება გახლავთ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. როგორია თქვენ როგორც მწერლის ემოციები, პირველი ემოციები და რას ნიშნავს ეს თქვენთვის? დილემ შვიდობისა ნინო. Tu esi mis čueni hma? Მეც მოგესალმებით, დიდი მადლობა დაინტერესებისთვის. სასიხარულო, რა თქმა უნდა, ძალიან ვიცოდი, რომ სააგენტომ შეიტანა განაცხადი და ესე აღმოჩნდა რაღაცნაირად აღმოჩნდი ამ ათეულში, რაც რა თქმა უნდა ძალიან სასიხარულოა. 2014 წელს იყო ჩემი რომანი მერვე სიცოცხლე, იგივე ფორმატში, იგივე პროგრამაში წარდგენილი. ეს არის ბუქს ად ბერლინალე, რომელსაც ბერლინალე ფრანკფურტ წიგნების ბაზრობასთან ერთად აწყობს და იქ სხვადასხვა ქვეყნებიდან, ამ შემთხვევაში 30 ქვეყნიდან ირჩევა წიგნი, რომელიც ალბათ ჟიურის აზრით იქნებოდა კარგი ეკრანიზაციისთვის სერიალის ან ფილმის შემთხვევაში. და მიხარია, რა თქმა უნდა, 14 თებერვალს არის წარდგენა, სამწუხაროდ კორონას გამო ისევ ონლაინ რეჟიმში გადავა ეს ფორმატი, თუმცა ლაივში უნდა ყოფილიყო შეხვედრა, რაც გული მწყდება, მაგრამ რას ვიზავთ, ესეთი მოცამულობა და სხვა მხრივ, რა თქმა უნდა, მიხარია, საინტერესოა კინო სამყარო, მიუხედავად ჩემი დიდი სიყვარულისა, მაინც ასე თუ ისე ახალი ტერიტორია უცხოა ჩემთვის და საინტერესოა აი ეს რაღაცა გაცვლა, გამოცვლა, პროდიუსერებთან შეხვედრა და ნახოთ. კი ბატონო, ნინო, ძალიან საინტერესოა, რა ნიშნით ირჩევა ლიტერატურული ნაშრომი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოხვედრისას და თქვენი რომანის უკმარი სინათლის სიუჟეტი საქართველოში 90-იანი წლების თბილისში ვითარდება და მოგვითხრობს ოთხი მეგობრის ისტორიას. თქვენი აზრით, აი რამ გამოიწვია ჟიურის ასეთი დაინტერესება ამ თემით და აი ამ კონკრეტული რომანით? როგორ ფიქრობთ? ძნელი ამის თქმა ჩემთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ მე არ მაქვს, რა თქმა უნდა, ობიექტურად ვერ შევაფასებ ამ წიგნს და მით უმეტეს არ ვიცი რა კრიტერიუმებით აფასებდა ან აფასებს ჟიური თვითოულ ამ რომანს, ანუ რა წყვეტს ამას, რა ვის გამო არჩევენ ისინი ამ წიგნებს. ალბათ არ ვიცი, მე ხშირად მესმის ეს და რა თქმა უნდა მიხარია, არ ვიცი ხა ეს რამდენად კომპლიმენტია, მაგრამ ხშირად მესმის, რომ რაღაცნაირი კინემატოგრაფიული ენა მაქვს ხშირად წერისას და ძალიან ბევრი ადამიანი თვითონ ამ ამბავს და მონათხრობს წიგნ, ანუ ფილმად ხედავს, აღიქვავს კადრებად, სცენებად. მიხარია, იმიტომ რომ მეც დაახლოებით ფანტაზია ეგრე მიმუშავებს, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ბექგრაუნდი ესე უხეშად რო თქვა არის თეატრი, მაინც წერის დროს ნაკლებად ვფიქრობ რაღაცა სცენებზე, უფრო რაღაცა ესეთი კინემატოგრაფიული ხედვა მაქვს მეც და ალბათ ეს რაღაცნაირად გადადის. არ ვიცი ხო, საკმაოდ ისეთი დრამატული ამბავია წიგნი მეგობრობაზეა, ოთხ მეგობარ გოგოზე და მიხარია, რომ ეს ისევ საქართველოს თემა რო აირჩიეს, მაინც ალბათ არის ეს ინტერესი, მაინც შედარებით ნაკლებია ინფორმაცია, ანუ დასავლურ სამყაროს მაინც არ აქვს იმდენ ინფორმაცია აღმოსავლეთზე როგორც პირიქით და ალბათ რაღაცა ამანაც განაპირობა, თან ისეთი დრამატული ძალიან ესეთი რთული დროა, რთული ვითარებაში უწევს ამ ოთხ თინეიჯერ გოგოს არსებობა, ცხოვრება, პრობლემასთან გამკლავება და ორი თხრობის ის არის ფაქტიურად ხაზი. ერთი არის თანამედროვე დღევანდელობაში, როდესაც სამი ამ ოთხი მეგობრიდან ერთმანეთს ბევრი წლების თავზე ისევ ხვდება გამოფენაზე, ერთ-ერთის, რომელიც უკვე აღარ არის ცოცხალი და მეორე უკვე ეს რაღაცა წარსულის გახსენება ამ ფოტოების მიხედვით, ანუ ფოტოებია ფაქტიურად თვითონ ფოტო წინ უძღვის თითო თავს, ახალ თავს და ფოტოებია ფაქტიურად ის რაღაცა ხიდი, რომელიც წარსულს და აწყოს შორის ედება.
ნინო, ჩვენ ცნობილი გახდა, რომ თქვენი ერთ-ერთი პიესის დადგმას გეგმავს ბერლინის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი თეატრი. რომელ პიესაზეა საუბარი და რომელ თეატრზე? უი, ეს ახლა ეს სულ ახალი ამბავი, არ ვიცი საიდან მოხვდა პრესაში. ხო, პირველი ის, რომ ჰამბურგის თალია თეატრით გავს ახალ რომანს და 26 თებერვალს არის ამის პრემიერა. თალიაში უკვე დაიდგა ჩემი წინა ორი რომანი, კატა და გენერალი და მერვე სიცოცხლე. მერვე სიცოცხლე მე გასტროლით თბილისშიც იყო საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ფარგლებში. ძალიან ამაღელვებლად და ემოციურად მახსოვს ეგ დღე და ძალიან მიხარია, რომ ეს მოხერხდა და შედგა. და რეჟისორი ეთეშტეკელი ჩემი მეგობარია, ძალიან მიხარია, რომ მან ისევ მოკიდა მესამე, ანუ ჯერ კიდევ არ გამოსულ რომანზე ლაპარაკი, აი მიგივე, რომ ანუ რომელზეც წეღამ ლაპარაკობდით, უკმარი სინათლე. და ჯერ ეს არის, რაც ეს კონკრეტულად უკვე დაანონსებულია და ვიცით. და ბერლინი, ხო, ბერლინიც აპირებს, მაგრამ ჯერ არ ვიცი რამდენად ოფიციალურია, ამიტომ თავი შევიკავ კომენტარისგან, იმიტომ რომ არ ვიცი, შეიძლება მე რაღაცა გეგმა შეიცვალოს ან სხვანაირად გადაწყდეს, ამიტომ ყოველთვის მირჩევნია უკვე თვითონ დაანონსონ რაღაცა ინფორმაცია კი. მაგრამ პირველ რიგში მე ვაპირებ შემოდგომაზე თბილისში ისევ სპექტაკლის დადგმას და ეს მიხარია ძალიან. ამისთვის ვემზადებ. ეს მშვენიერი რაღაც მოვისმინეთ და მშვენიერი სიახლე არის. საინტერესო მაშინ რომელი პიესის მიხედვით და რომელ თეატრში დგამთ ახალ სპექტაკლს? ხო, ზაფხულში ვაპირებ რეპეტიციების დაწყებას ისევ სამეფო უბნის თეატრში, სადაც ივნისში ქონდა შარშანი ივნისში ჩემი ბოლო პიესის პრემიერა საფურთო შემოდგომის, რომელიც ახლაც არის რეპერტუარში სამეფო უბნის თეატრის. და ძალიან მიყვარს ეგ თეატრი, მიყვარს, ძალიან შემიყვარდა ჩემი დასივისთანაც მომიწი ახლა ამ ჯამად მუშაობა და გადავწყვიტე, რომ გაგვებძელებინა ჩვენი თანამშრომლობა და ახალი პიესა დავწერე, რომელსაც ახლა თარგმნის ნინო ბურტული და ვაპირებ, აი ვამზადებ უკვე ამას, ნამდვილად დაწყებული მაქვს და ვაპირებთ, რომ ოქტომბრის ბოლოს ალბათ, ჯერ ზუსტად არ ვიცი კონკრეტული თარიღი, მაგრამ ზაფხულის ბოლოს დავიწყებთ რეპეტიციებს. და ხო, ნახოთ, მიხარია ძალიან, იმიტომ რომ ნამდვილად არ ვიცი ახლა ეს რამდენად, რა თქმა უნდა, ეს რაღაცებს ვერ, ეს არ არის პროგნოზირებადი, მაგრამ ძალიან სასიამოვნო გამოცდილება იყო წინა, ძალიან ემოციური, საინტერესო და რაღაცნაირად მინდა, რომ ეს ემოცია გაგრძელდეს. ნინოს ველოდებით თბილისში, ხო, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა, კიდევ ჩვენი გადაცემის სახელით ძალიან დიდ მადლობას გიხდით და რა თქმა უნდა, ვამაყობთ და გვიხარია თითოეული შენი ნაბიჯი. ნინო, მადლობა, ვიყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის. ნახვამდის, მე ნამდვილად ასე მგონია, რომ ნინო ხარატიშვილის საერთაშორისო წარმატება არ მხოლოდ მისი პირადი წარმატება, არამედ საქართველოს, იმიტომ რომ სცენაზე, თეატრის სცენაზე უკვე ასე ვთქვათ, კინო კამერის წინ და ფურცლებზე ის ქართულ ამბებს აცოცხლებს და საქართველოს აცნობს, ასე ვთქვათ, ძალიან ფართო აუდიტორიას.